საფიშა და ღმერთის გულის პეთქვა კაფიო. ლექსამდე სველი ვზივარ კაფეში, ფინჯანი ყავის ორთქთან კაფიო. ბავშვებს წვიმების აპლოდისმენტი, ჩემი ომეგას და ჩემი ალფაც ასე გულდასმით არ მომისმენდი, ცეცით არ მომარ წვეთავდეს ალბათ. ასე ღმერთივით არ მოვიწენდი და სხვა მოწყენის სურვილი არც მაქვს. გულით ვატარებ ხელთან მიწყვეტილ ჩემი ძმის ნაკლო თითბერის ჯვარცმას, ხშირად ვიხსენებ ფეხით გათელი და მოყინული კვირტების მარშებს, ორა ამაყი, ორა ნათელი, ორა მართალი იყავი მაშინ და მეფიქრება იმ ძველ ბიჭებზეც, სულ რომ არ გვამნე სახითი მახლებს, ხელში გვეკავამ ზედა ბეჭებზე გვედგა ბათუმურ ზეცის სიმაღლე, გადაბალიამ თვარი ამაღამ, ზღვისპირას ღრუბელს ბეჭი აღკარი, ყველა ობოლი ბიჭის მამახარ და უბინაო კაცის საფკარი. ლამაზი ქალი სუფთა აურა, უდედო ბავშვის საღამოს ლოცვამ ზის სიმფონიას ზღვა და აურა სანა ხავიხარ ყოველთვის, როცა ზეს შემოვიდებ ლომის სტატივი და ზღვაში სიზმრებს აი ცინციმებ, მე შენი ქუჩის დეპუტატი ვარ, შენი კაცური სიტყვის სიმძიმე. წვიმა წვიმაში დგომით გაცივდა, მზეზეცას მოსწყდა როგორც ატომი, მადლობა უბალს, რომ ვარ კაცი და ჩემი სახელი არის ბათუმი.